Irak mi çarpıyor en romani Şvidit Zurva in de sva sva temas şehit savsun albat adil yer ikreba rob gansazro misi janri turgur şans mi ekutneba is nazar moy akari ძალიან ბევრი პერსონაჟი ზოგი გამოგონილი ზოგი ნამდვილი ისე რეალური ცხოვრებიდან საინტერესო პერსონაჟები რომლებიც ენაცვლებიან ერთმანეთს და ეს რთული კონტრაპუნქტი რაღაც ცოტა ხაზდათ მისდევს ქვეყნის ბედის თემას მაგრამ არის ერთი მე მიმაჩნია ძალიან შეიძლება მთავარი ალბათ გზავნილი რომელიც შეიძლება დახასიათოს როგორც დისტოპიური ეს არის სადაც ირაკლი ჩარკვიანი აღწერს აი საზარელ მომავალს რომელიც შეიძლება ელოდებოდეს კაცობრიობას და კერძოდ ლაპარაკია აი მასობრივ ყოლელობებზე რომლებიც რაღაც ხელოვნების რანგში ადის თითქოს და ახალი პოეზია ასე უწოდებს ირაკლი ამას. ესე იგი და ახალი პოეზია ეს არის აი ეს შეიძლება ითქვას ეს მომავალი მსოფლიოს ტყობა ამ მასობრივი ყველობებით. ანუ ყველაზე დიდი პოეტი ის არის ვინც ყველაზე მეტ ხალხს გაიყოლებს. თქვა და აფეთქებს თვითმფრინავს ან ბრბოში აიფეთქებს თავს და სწორედ მათ აი ესეთ პოეტებს დაუსგავენ ძეგლებს ძველი პოეტების ნაცვლად. ძალიან მიჭირს ამის თქმა, მაგრამ სამწუხაროდ აი ის რაც ირაკლი წერდა ამ რომანში ზოგ შემთხვევაში ყოველ შემთხვევაში დღესდღეობით ხედავთ რომ რეალობად იქცევა და მეცაც ვიტყვი აი ეს ადამიანები რომლებიც ტერორისტები რომლებიც აი ეს მკვლელობებს ჩადიან შეიძლება მათ თავიანთი თავი ეს პოეტებად არ მიაჩნიათ მაგრამ გმირებად ნამდვილად მიაჩნიათ და არც ის იქნება გასაკვირი თუ მომავალში სადღაც ვიღაც მათ ძეგლებსაც დაუდგამს.